ჩემი აზრით, ხელოვნური ინტელექტის გამოყენებამ უკვე საკმაოდ კარგი შედეგები მოუტანა მსოფლიოს. აი ბოლო 10 წლეულმა, რომელშიც უფრო აქტიურად დავიწყეთ ამ ტექნოლოგიის გამოყენება, როდესაც დადგა მომენტი, რომ კომპანიებს მოუწიათ უფრო მეტად ერთ-ერთად მათ მომხმარებლებთან ესეთ დისტანციურ არხებში, აქ გაჩნდა საჭიროება ავტომატიზაციის, ხოლო ხელოვნური ინტელექტი არის სწორედ ის ერთ-ერთი მთავარი საყრდენი ტექნოლოგია, რომელიც ამ ავტომატიზაციას შესაძლებელს და ხელმისაწვდომს ხდის. ამის მაგალითი არის, ყველაზე ცხადი მაგალითი ჩემთვის რაც არის, სწორედ არის პულსარი, რომელმაც შეძლო შექმნა ის ტექნოლოგია, რომელიც ამერიკის ბაზარზე ავტოდილერებსა და მათ მომხმარებლებს ეხმარება კომუნიკაციის ავტომატიზაციაში, ან მომხმარებელებსაც მიმართავს კომპანიას ავტომობილის საყიდვლიდან, ავტომობილის გასაყიდვლიდან, ავტომობილისთვის სერვისის მისაღებად. ეს პროცესი ავტომატიზირებულია ისე, რომ ამას მომხმარებელი ვერც ამჩნევს, რომ ესაუბრება ავტომატიზირებულ ასისტენტს და არა ადამიანს, რაც თავის მხრივ შესაძლებელს ხდის იმას, რომ ეს ყველაფერი ულიმიტოდ მასშტაბირებადი იყოს, რაც რა თქმა უნდა ადამიანური რესურსით არ არის ხელმისაწვდომი და ადამიანური რესურსით უბრალოდ შეზღუდულია, ვინაიდან ბიზნესისთვის რაღაც მომენტში არც არის იმდენი ადამიანის შრომა ხელმისაწვდომი და მეორე მხრივ რომც იყოს, ეს საკმაოდ ზრდის ხარჯებს. ჩემთვის ეს მაგალითი და მაგალითი იმისი, რომ ჩვენ ეს პროდუქტი შექმნით საქართველოდან, მაძლევს იმის რწმენას, რომ ქართველ ანტრეპრენერს შეუძლია გაიმეოროს იგივე, ნუ განსაკუთრებით ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით. ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ინდუსტრია ისეთი, რომელსაც შეიძლება არ აუთვისებია ეს ტექნოლოგია სრულად, ზოგს არც დაუწყია ამის ათვისება, ამიტომ ესეთი ინდუსტრიის იდენტიფიცირება, შემდეგ კი ამ ინდუსტრიაში მომუშავე ადამიანებთან საუბარი იქნება იმის შესაძლებლობა, რომ დააიდენტიფიცირო ის პრობლემა, რომელიც შეიძლება გადაჭრა ავტომატიზაციით, ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით. ჩვენ სწორედ ესე მოვიქეცით, ამ იდეის იდენტიფიცირება მოვახდინეთ ამერიკის ბაზარზე, ამერიკის ბაზრისთვის, ამიტომ მე მიმაჩნია, რომ მნიშვნელოვანი არის თვალი გეჭიროს იმ ბაზარზე, რომელი ბაზრისთვისაც ქმნი პროდუქტს, თუმცა არ არის მნიშვნელოვანი თუ სად ქმნი ამ პროდუქტს. სწორედ ესე ჩვენი გუნდი გაიყო, ბიზნეს გუნდი იყო წასული ამერიკაში, სადაც უფრო ახლოდან ეჭირა თვალი ამ ბიზნესის წარმოებაზე და თუ როგორ ხდებოდა, თუ რა ხდებოდა და როგორ უნდა გადაგვეჭრა ეს პრობლემები, ხოლო უშუალოდ პროდუქტი იქმნებოდა საქართველოში. მე ვფიქრობ, რომ ის გამეორება სავსებით რეალისტურია, ისე როგორც ჩვენ გავაკეთეთ, ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრია შესაძლებლობა ქართველი ანტრეპრენერებისთვისაც.